თვითმმართველობის არჩევნებამდე რამდენიმე საათი რჩება. ხვალ დილის 8 საათზე საარჩევნო უბნები გაიხსნება და პირველი ამომრჩეველი თავის არჩევანს დააფიქსირებს. რა შეიცვალა ბოლო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, როგორია წინასაარჩევნო გარემო საქართველოში, რა კონკრეტული დარღვევები დაგროვდა კენჭისყრის დღემდე, ზეწოლა, მუქარის სამსახურიდან გათავისუფლების, სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების, ძალადობის, წინასაარჩევნო კამპანიისთვის ხელის შეშლის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, აგიტაციაში კანონდარღვევით მონაწილეობის ფაქტები. დარღვევებზე საუბრობს მესამე სექტორი. წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და სამართლიანი არჩევნების ანგარიშზე, ასევე კენჭისყრის დღეზე და მის თავისებურებებზე გავამახვილებთ ყურადღებას. გადაცემის სტუმრები არიან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების კოორდინატორი მალხაზ ჭკადუა და სამართლიანი არჩევნების აჭარა გურია ფოთის ოფისების კოორდინატორი მადონა ბერიძე. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმუშაობთ. დაგვირეკეთ ნომერზე 27 25 და დასვით თქვენთვის საინტერესო კითხვები. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ სამართლიანი არჩევნებით. თქვენ კონკრეტული დარღვევის ფაქტები გქონდათ ანგარიშში. მაღალმთიანეთში ძირითადად იყო ეს პრობლემა ხულოში, შუახევში და ასე შემდეგ. კონკრეტულ ფაქტებზე რო ვისაუბროთ და რამდენად შეუშლის ეს ყველაფერი ხელს იმას, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად და შეიძლება თუ არა ხვალ ველოდოთ რაიმე განსაკუთრებულ დარღვევებს. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისათვის. ასევე ვისურვებდი, რომ ყველაფერი ობიექტურად სამართლიანად ჩატარდეს და ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და ჩემს დამკვირვებლებს, რომლებიც ხვალ წარდგენილი იქნებიან სადამკვირვებლო მისიაში, მადლობა გადაუხადო ამ საპასუხისმგებლო მისიისათვის. რაც შეეხება ჩვენს წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგს, ორგანიზაციამ წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგი დაიწყო ჯერ კიდევ ივლისში. ამ პერიოდიდან მოყოლებული რამოდენიმე შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა ორგანიზაციამ, რომელიც მოიცავდა ყველა იმ მიმართულებას, რაც შესაძლო დარღვევის ფაქტები, შეიძლება მომხდარიყო წინასაარჩევნო პერიოდში. შედარებით სხვა რეგიონებისგან განსხვავებით, აჭარის რეგიონი ისეთი მძიმე ფაქტებით არ გამოირჩევა, თუმცა ადგილი აქვს ისეთ დარღვევებს, რომლებიც წლების განმავლობაში სხვა არჩევნებზეც ხდებოდა. პირველი და მთავარი მნიშვნელოვანი ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, რაც ისევ და ისევ არის პრობლემური, ისევე როგორც სხვა არჩევნების პერიოდში, ასევე სიახლეებიც შემოდის ჩვენს რეალობაში, იგივე სოციალური ქსელების საშუალებით, საჯარო მოხელების მხრიდან აგიტაციის ფაქტები, ასევე ოფიციალურ გვერდებზე სააგიტაციო კამპანიის წარმოება. პირველ რიგში შევჩერდები ბუნებრივი ადმინისტრაციულ რესურსზე, რადგანაც ეს ის შესაძლებლობა არის, რომელიც ყოველთვის არის მმართველი პოლიტიკური ძალის ბალანსზე, ასე ვთქვათ, და ამ შესაძლებლობას არც ერთი ხელისუფალი არ უშვებს ხელიდან. ბუნებრივია ამ შესაძლებლობის გამოყენებაც მოხდა ამ წინასაარჩევნო პერიოდში. მადონა, ჩაგეჭრებით, რატომ იყენებს ყველა ხელისუფლება ამ რესურსს? არ არის სანქციები, თქვათ, საკმარისად მკაცრი თუ რატომ ვერ დათმო ვერცერთმა ხელისუფლებამ აი ამ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და იგივე კითხვა მინდა დაუსვა მალხაზს. სანქციები გარკვეულწილად არის გათვალისწინებული, თუმცა ეს ის შესაძლებლობა, რომელიც ხელთ აქვს მმართველ პოლიტიკურ ძალას და აქედან გამომდინარე ყოველთვის ცდილობენ ხოლმე გამოიყენონ შესაძლო ფორმები გარკვეულწილად შეიცვალა, იგივე აქტიურად ხდება წინასაარჩევნო შეხვედრებზე საჯარო მოხელების დასწრება. ეს წინა ხელისუფლების პერიოდში ხდებოდა დაუშვათ სამუშაო საათების პერიოდში. ეხლა შეიცვალა ის, რომ უმეტესწილად არასამუშაო დღეს იმართება შეხვედრები, მაგრამ ის, რომ ორგანიზებულად წინასწარ ადგენენ საჯარო მოხელების სიას, ასევე სოფელ-სოფელ დადიან და ეკითხებიან, რომ წავიდნენ ისინი მმართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრაზე, მაინც და მაინც მმართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრაზე, ეს გარკვეულწილად ვფიქრობთ ფსიქოლოგიური ზემოქმედების მოხდენა არის იმ ადამიანზე, ვისაც არ აქვს სურვილი დაუშვათ პირობითად რომ ავიღოთ წავიდეთ. გამოიკვეთა ეს ფაქტები და რა უწყებაზე იყო? ყველა რაიონებიდან ორგანიზებულად მოხდა საჯარო მოხელეების და სოფლებიდან ხალხის მობილიზებულად ჩამოყვანა, რაც პირდაპირ კანონით დარღვევა არ არის. ზუსტად პრობლემა არის ის, რომ კანონში ზუსტად ხდება ისეთი ტიპის დარღვევები, რომელიც კანონში კონკრეტულად გაწერილი არ არის, თუმცა ჩვენ შეგვიძლია რომ როგორც უარყოფითი ტენდენცია ამ სახით გამოვკვეთოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის საბიუჯეტო
საბიუჯეტო რესურსი, რომელიც ხელთა აქვს მმართველ ძალას და ყოველთვის ყველა წინასაარჩევნო პერიოდში აქტიურად ვხდებით იმას, რომ ინფრასტრუქტურული პროგრამები, სოციალური პროგრამები თავმოყრილია ზუსტად წინასაარჩევნო პერიოდში. ვიცით, რომ ბიუჯეტის ცვლილებები აკრძალულია 60 დღიან პერიოდში, ამ პერიოდს ასწრებენ, მანამდე ხდება მნიშვნელოვანი ცვლილებები ბიუჯეტში, იზრდება ბიუჯეტები და ძირითადი წილი საბიუჯეტო რესურსის მიმართულია იმისკენ, რომ სოციალური და ინფრასტრუქტურული პროგრამები რაც შეიძლება მეტი იყოს თავმოყრილი წინასაარჩევნო პერიოდში. მაგალითად, ბათუმში ბიუჯეტს წინასაარჩევნო პერიოდში დაემატა 40,000 ლარი, რაც ერთჯერად ფულად დახმარებაზე იყო გათვლილი. ასევე მუნიციპალიტეტებში აქტიურად გამოიკვეთა ისეთი პროგრამების განხორციელების ტენდენციები, გზების მოხრეშვა, დაგება, ასევე საცხოვრისით დაკმაყოფილება, სახურავების გადახურვა, რაც შეიძლება ადამიანებს წლების განმავლობაში აწუხებთ, მაგრამ სარგებლობენ იმით, რომ ამით გარკვეული გულისმოგების შესაძლებლობა ეძლევათ მათ, ამდენად ცდილობენ, რომ ამის რეალიზება ამ სურვილების შეასრულოს. გავაგრძელებ თავისუფლად, ბატონო ალხასაც მინდა ვკითხო. აი, უფრო კონკრეტულ და დეტალურ დარღვევებზე რომ ვისაუბროთ, იყო საუბარი თქვა ჩვახევში იგივე პედაგოგის თქვა ფაქტთან დაკავშირებით 12 სექტემბერს ამბობდნენ რომ საჯარო დაწესებულებებიდან ჩამოიყვანეს ადამიანები საზაფხულო თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. აი უფრო დეტალურად რომ მოვყვეთ ეს ამბები და რამდენად შეიძლება ამ ყველაფერმა არჩევნების შედეგებზე მოახდინოს გავლენა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა მოწვევისთვის. ცხადია, ჩვენ არ გვექნება განსხვავებული პოზიცია. ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების პოზიციისგან გულისხმობ იმ დამოკიდებულებას, რომ აღმოჩენილი და გამოვლენილი დარღვევები ვერ იქონიებენ გავლენას საარჩევნო დღეზე. არ ყოფილა ისეთი მსხვილი ინციდენტები, რომლებიც პირდაპირ ზიანს მიაყენებდა საარჩევნო გარემოს, გულისხმობ ისეთ ინციდენტებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ, კონკრეტულად კორცხელის ინციდენტს, საბედნიეროდ არც აჭარაში და არც სხვაგან მსგავსი ინციდენტი არ ყოფილა. ყველაზე მძიმე ფაქტი დაფიქსირდა გუშინ ქვემო ქართლში, როდესაც ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი დაჭრეს და რამდენიმე თანხმდები პირი სასროლი იარაღი და დედი იმედი მაქვს, რომ მათ სიცოცხლის საფრთხე არ დაემუქრება და როგორც ცნობილია, სტაბილურია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ფაქტ ცხადია, ეს არის ყველაზე მძიმე ფაქტი, მაგრამ აჭარაზე თუ ვისაუბრებთ, არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, როდესაც კითხვის ნიშნის ქვეშ დამდგარა თქვა ადამიანთა უსაფრთხოება. 2016 წელს ჩვენ ვხედავდით გარკვეულ მივარდნებს და ასე თქვა ფაქტებს, როდესაც ძალადობრივი ქმედებები იყო გამოხატული ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, რაც არ განმეორებულა 2017 წელს და ეს მისასალმებელია. თუმცა ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, რომ იდეალური გარემოა რეგიონში. ჩვენ ამოვდივართ იმოცემულობიდან, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესაძლებლობიდან გამომდინარე და იმ ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რამაც თავი მოიყარა ქართული ოცნების ყულაბაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს ჩვენი გამოქვეყნებული კვლევით, რომელიც თავისთავად ეყნობა აუდიტის სამსახურის დასკვნას და მონაცემებს 10 მილიონი შეწირული ლარიდან 97%, 95% არის ქართული ოცნების ანგარიზე, რაც გულისხმობს იმას, რომ მართველი ქართული ოცნება გარდა იმისა, რომ ეყნობა საკუთარ ადმინისტრაციულ რესურსს უმეტეს შემთხვევაში კანონის დარღვევის გარეშე და ხანდახან კანონის დარღვევით, მას სასტარტო მდგომარეობა გაცილებით უკეთესი აქვს ვიდრე სხვა პარტიას. ახლა 12 მარტის შეკრებაზე, 12 აგვისტოს შეკრებაზე რო ვილაპარაკოთ, ცხადია აქ იყო მობილიზება, სექტემბრის უკაცრავად, ცხადია აქ იყო მობილიზება საჯარო უწყებებში დასაქმებული ადამიანების, როგორც მუნიციპალიტეტების ადგილობრივი სტრუქტურებიდან, ასევე სამინისტროების მოყოლებული ხულოდან დამთავრებული ქობულეთით, ხო? ზოგადად აი ეს მანკიერი პრაქტიკა ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ ასე ვთქვათ მოიშალა ამ წლების განმავლობაში და თქვენს კითხვაზე, რომელიც მადონასადმე იყო მიმართული და აპირებდი ჩემსკენაც დაგესვათ, რატომ რჩება ადმინისტრაციული რესურსების პრობლემა, იმიტომ რომ პირველი ყველაზე მთავარი ეს არის სუსტი ეკონომიკის ქვეყანა და პოსტსაბჭოთა ქვეყანა. სუსტი ეკონომიკის ქვეყანაში საჯარო უწყება რჩება ერთ-ერთ ყველაზე ტრადიციული დასაქმების ადგილად, სადაც ადამიანები წლიდან წლამდე თავს გრძნობენ სტაბილურად. ნებისმიერი პოლიტიკური ცვლილება მათთან იწვევს შიშს, რომ ვაი თუ ახალი მმართველობის პირობებში მე სამსახური დავკარგო. ამიტომ ეს ადამიანები თავისთავად არიან მიკერძოებულები საჯარო უწყებაში რომელიმე მმართველი პარტიის მისამართით. ამავდროულად ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ რეფორმას ვატარებთ საჯარო უწყებაში, ნეიტრალობა. კითხავთ ბატონო ალხაზ უკაცრავად, თქვენ თქვით, რომ თვითონ არიან მიჯაჭვული ამ ყველაფერზე. თქვენ გამორიცხავთ, რომ შეიძლება ხელმძღვანელობაც ავალებდეს იგივე სოციალურ ქსელში, თქვათ
არასწორად და უკანონოდ რაღაც სარეკლამო მე ვერ ვილაპარაკებ ვარაუდებზე, მაგრამ ჩვენ რაც დავინახეთ თბილისში, ხო, ბაგაბაღებთან დაკავშირებით და ბაგაბაღების ამღწდელებთან დაკავშირებით, ეს იყო პრაქტიკულად დირექტივა, როცა ადამიანები ძალით ჩართეს ამ კამპანიაში მათი ნების საწინააღმდეგო და რა თქმა უნდა, არავითარი გარანტია ჩვენ არ გვაქვს იმისა, რომ რომელიმე აიბში ან მუნიციპალურ სამსახურში რომელიმე ზემდგომი ხელმძღვანელი პირი იმავეს არ ეუბნება საკუთარ თანამშრომლებს, მაგრამ ის, რაზეც საუბრობ სამართლიანი არჩევნების საია და გამჭვირვალობა არის ის, რომ ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ხოლმე გარკვეული სუბიექტებისგან, ეს ინფორმაცია ხანდახან გადამოწმებას ვერ ექვემდებარება. ამ შემთხვევაში ვიგულისხმებთ, თქვა აჭარის ფინანსთა სამინისტროში დაფიქსირებული ფაქტი, იგივე უმაღლეს საბჭოში. ეს ყოფილი შეიძლება, რომ ინდივიდუალურად მიღებული გადაწყვეტილება იყოს, ატვირთოს თქვა ოფიციალურ გვერდზე. ჩვენ უშუალოდ იქ არ ყოფილვარ და გარემოებებს ვიცნობთ მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რაც იყო ნათქვამი სასამართლოში. ცხადია, ჩვენ ვერც ასე ვიტყვით და ვერც იმას ვიტყვით, რომ ეს იყო დავალება, მაგრამ რაც ამ ფაქტებთან დაკავშირებით არის ცუდი და ასე ვთქვათ, კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით ასეთ მიდგომას, იყო არათანაბარი მიდგომა, ვთქვათ, სასამართლოს მხრიდან, როდესაც მსგავს ფაქტზე შეიძლება გარკვეულ სხვა რეგიონებში ადამიანები დააჯარემეს, აქ კი აჭარაში არავინ არ მიიჩნია, ვთქვათ, საკმარისად ეს ფაქტი, რომ რომელიმე პირი ან უმაღლეს საბჭოში, ან შესაბამისი პირები უმაღლეს საბჭოში, ან ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში დაეჯარიმებინათ. და აბსოლუტურად გავიზიარებ ჩემი მეგობრის და კოლეგის მადონას მოსაზრებას, რომ მსგავსი და გადაწყვეტილებები ახალისებს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, როგორც სამართლიანი არჩევნების დავა იყო ეს ქალბატონ მადონასაც ვკითხოთ, თქვენთვის რამდენად იყო მისაღები აი ამ კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით სასამართლოს გადაწყვეტილება და რამდენად ფიქრობთ, რომ ეს ასე უნდა მომხდარიყო? მალხაზიმ უკვე აღნიშნა, მართლაც არაერთგვაროვანი არის სასამართლოს მიდგომა ერთსა და იმავე ტიპის დარღვევასთან დაკავშირებით, იგივე გადაწყვეტილება, რაც შუახევის პედაგოგთან დაკავშირებით იქნა მიღებული. მსგავსი იყო თითქმის ის თემა, ის პრობლემა, რომელიც ჩვენ წამოვწიეთ და რასთან დაკავშირებითაც ჰქონდა საჩივარი შეტანილი. ანალოგიური საჩივარი ჰქონდა ჩვენ შეტანილი ოზურგეთში, სადაც ოზურგეთის საკრებულოს მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე მიბმული იყო ოზურგეთის მერობის კანდიდატის ვებგვერდი, რაც ასევე გავასაჩივრეთ, მაგრამ იგივე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რაც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან მიმართებაში სასამართლო შემოიფარგლა მხოლოდ გაფრთხილება შენიშვნით, რაც ვფიქრობთ, რომ მოცემულ შემთხვევაში არის შეუსაბამო გადაწყვეტილება, რადგანაც კანონი მსგავს სანქციას ამ დარღვევასთან მიმართებაში არ ცნობს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ მსგავსი ტიპის დარღვევა უნდა იქნას შესაბამისად რეაგირებული, ანუ ეს ითვალისწინებს ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმის საფუძველზე 2000 ლარიან ჯარიმას. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენ ვაფასებთ როგორც შეუსაბამო გადაწყვეტილება და რაც მთავარია, ამით ფაქტობრივად სასამართლომ თქვა ის, რომ ადმინისტრაციული რესურსი მოსახლეობის თვალში და ზოგადად საჯარო მოხელეების თვალში გამოიყენა როგორც არადასჯადი დარღვევა და სამომავლოდ ფიქრობთ, რომ ეს გარკვეულწილად წაახალისებს საჯარო მოხელეებს, რომ მათი მხრიდან მოხდეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება მომდევნო არჩევნების პერიოდში, რადგანაც ფაქტობრივად გამოიკვეთა, რომ არ არის დასჯადი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ეს არის ზუსტად ერთ-ერთი მიზეზთაგანი, რომელიც თქვენ მანამდეც იკითხეთ, რა არის მიზეზი, რომ ადმინისტრაციული რესურსი ისევ პრობლემა რჩება, ფაქტი ჰქონდა, მტკიცებულებები წარდგენილი და რეაგირება არ იყო შესაბამისი და გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული, რაც ბუნებრივია სამომავლოდ კიდევ უფრო მეტ რისკს ზრდის იმ მიმართულებით, რომ ადმინისტრაციული რესურსი გამოყენებული იქნას მომავალშიც. კი ბატონო, ვისაუბროთ იმაზეც, ფაქტი, ვთქვათ, არის საუბარი იმაზე, რომ საბავშვო ბაღებში, სკოლებში და ასე შემდეგ იყო მითითება, რომ ადამიანები წასულიყვნენ, ვთქვათ, მართველი გუნდის წინასაარჩევნო შეხვედრაზე, თუმცა არის მეორე მხარეც, ქონდა ერთი დავალება და შესაძლებელია ამ კონკრეტულ პიროვნებებს აქვთ სურვილი, რომ დაესწრონ სხვა პოლიტიკური პარტიის ცხოვრებებს. ამ შემთხვევაში ხომ არ გამოკვეთილა ფაქტი, რომ დამუქრებოდა ვინმე სამსახურიდან გათავისუფლებით ან გათავისუფლების ფაქტი ხომ არ ყოფილა? ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საუბრობდნენ იმაზე, რომ მათი ოჯახის წევრებზე განხორციელდა ზეწოლა
თუ ისინი ღია დაუჭერდნენ მხარს ან გამოცხადდებოდნენ აქციებზე, ოპოზიციური პარტიების შეკრებებზე, მათ გაათავისუფლებდნენ. ბუნებრივია. ეხლა მოდით გავმიჯნოთ ერთი გარემოება, ხომ ოპოზიციური პარტია არის დაინტერესებული მხარე არჩევნებში, ის საკუთარი კანდიდატების ასე ვთქვათ, პოპულარიზაციით და მეორე მხრივ ხელისუფლების გარკვეული ქმედებების მხილებით ცდილობს ელექტორატის მიპყრობას, ელექტორატის გარკვეული გავლენის მოხდენას. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი მხარეები, რომლებიც არა ვართ დაინტერესებული რომელიმე კონკრეტული პარტიის ან კანდიდატის გამარჯვებით, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად საზოგადოებრივ სიკეთის შექმნაზე ვფიქრობთ და ამიტომ შესაბამისად ხანდახან მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია, როგორც თქვი, ან გადამოწმებას ვერ ექვემდებარება იმ მიზეზის გამო, რომ მან ბევრი გარემოება, რასაც ჩვენ ვერ მივწვდებით და მეორე კუთხით ხანდახან ხვდებით ხოლმე, რომ ძალიან გვიჭირს მიჯნის გავლა, სად იწყება სიმართლე და სად იწყება, თქვათ, ვინმეს მიერ საბარაუდოდ ფაქტად მიჩენილი ამბავი. ამიტომაც განცხადებები ერთია და მეორეა რა დასტურდება. სამწუხაროდ ჩვენს მიერ მოკვლეული ამბებით რაღაცა გარკვეული პროცენტული მაჩვენებელი ასეთი ფაქტებისა ვერ დასტურდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფაქტი არ მოხდა. უბრალოდ თავარია, რომ ოდესღაც ჩვენ მივიღოთ ისეთი წინასაარჩევნო გარემო, როცა ადამიანებს არ შეეშინდებათ გარკვეულ ფაქტებზე საუბრის და რეაგირებაც იქნება შესაბამისი. აქ ყველაზე მთავარი რა არის, რომ რა თქმა უნდა, ბაღში იქნება, სკოლაში, უნივერსიტეტში თუ სახანძროში ნებისმიერ საბიუჯეტო სამსახურში დასაქმებულ ადამიანს შეიძლება ქონდეს მართველი პარტიისადმი სიმპათია, შეიძლება ქონდეს ოპოზიციური პარტიისადმი სიმპათიაც. და ნეიტრალიტეტი საჯარო უწყების და საჯარო მოხელის გამოიხატება იმაში, რომ მან საკუთარ საქმიანობაში არ შეიტანოს ეს საკუთარი სიმპათია, თორე 6 საათის შემდგომ ის რას დაწერს, რას დაბეჭდავს, სად წავა, ეს არის მისი საქმე. ხელისუფლებას არ უნდა აინტერესებდეს პედაგოგები, ვის შეკრებაზე უნდა წავიდნენ და ვის შეკრებაზე არ უნდა წავიდნენ. როცა პოლიტიკური მდგენელი ჩამოშორდება სამინისტროებს, გულისხმობ ასეთ ასპექტებში, თორე თავისთავად პოლიტიკის გამტარებელია. კი ბატონო, მედიცინის აბსოლუტურად გეთანხმებით, მაშინ გვექნება უკეთესი წინასაარჩევნო გარემო, მაგრამ თავი და თავი ამ ყველაფრის არის ის, რომ მიუხედავად არაერთი დაპირებისა და მიუხედავად პრაქტიკულად მთელი საზოგადოებრივი შეთანხმებისა, რომ ჩვენ შეგვეცვლებოდა საარჩევნო სისტემა არ არის შეცვლილი ქვეყანაში ახალი კონსტიტუციის მიხედვით. ეს არის ყველაზე ცუდი რამ, რაც მოქმედებს საარჩევნო გარემოზე. ჩვენ თუ არ გვექნება პარტიების მრავალფეროვნად წარმოჩენასა და დემოკრატიულობის პრეტენზიაზე მქონე კონსტიტუცია ამ კუთხით ჩვენ მუდმივად ასეთი წინასაარჩევნო გარემო გვექნება. მინდა გკითხოთ და რეკლამის შემდეგ უკვე საკონსტიტუციო ცვლილებებზე გავაგრძელებთ საუბარს. საუბრობდით იმაზე, რომ ფინანსურად არათანაბარ გარემოში არიან პარტიები. ოპოზიცია, როდესაც ეს მასთან დაფინანსებასთან დაკავშირებით წამოვიდა პირველი ანგარიშები, ამბობდა, რომ ბიზნესის ტერორის ხარჯზე ხდება, როდესაც თქვათ მართლ გუნდს აქვს უფრო მეტი შემოწირულობა. თქვენი შეფასება როგორია, თქვათ, ხდება ნამდვილად აი ტერორი, ცოტა ხმამაღალი ნათქვამი არის თავისთავად, მაგრამ ეს თვითცენზურაც ხომ არ არის ბიზნესმენების მხრიდან, რომ რაღაცა ტენდერებთან დაკავშირებით თავს იზღვევენ, ან რაღაცა საკუთარი ბიზნესის ხელშეუხებლობაზე ზრუნავენ. აი რას შეიძლება დაუკავშიროთ, რომ ასეთი სხვაობა, ძალიან დიდი სხვაობა. დღეს ჩვენმა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა სპეციალური ანგარიში, ხო? სადაც წერია, რომ 12-ჯერ მეტი დაფინანსება მიიღო ქართულმა ოცნებამ ჯამში აღებული ყველა ოპოზიციური პარტიის დაფინანსებასთან შედარებით და 16-ჯერ მეტი, ვიდრე დაფინანსებით მეორე ადგილზე მყოფ ევროპულ საქართველოსთან შედარებით. ეს ავლენს იმ ანკერ ტრადიციას, როდესაც ბიზნესს ყოველთვის ურჩევნია დააფინანსოს მართველი ძალა, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ასე იყო, ასე არის ქართული ოცნების დროსაც. მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ აქ ისეთ ბიზნეს წარმომადგენლებს და ისეთ კომპანიებს, რომლებიც თავის დროზე აფინანსებდნენ ნაციონალურ მოძრაობას, ახლა აფინანსებენ იმავე წარმატებით ქართულ ოცნებას. და თავისთავად ცხადია, ამ მონაცემებში არც იმის აღმოჩენა გაგვიჭირდა, რომ შემომწირველი ბიზნესებიდან ძალიან ბევრი არის დაკავშირებული სახელმწიფო ტენდერებთან, მათ შორის გამარტივებულ ტენდერებთან და ისინი იღებენ მილიონობით თანხას სახელმწიფო ბიუჯეტიდან ტენდერების გზით. ანუ ავიღოთ მოცემულობა, რომ ბიზნესი, რა თქმა უნდა, დაინტერესებულია ხელისუფლებასთან ურთიერთობის დალაგებით, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ნომენკლატურულად მათ ეს აწყობთ, რომ ხელისუფლებასთან კონდეთ დალაგებული ვითარება, რომ მეტი შემოსავალი მიიღონ, მაგრამ მეორე კუთხით ჩვენ დავინახეთ ამ ანგარიში, რომ არის გარკვეული ბიზნეს ორგანიზაციები, მაგრამ მათი რიცხვი ძალიან ცოტაა, ვინც ოპოზიციასაც აფინანსებს. თუ
თუ რომელიმე ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი იტყვის, რომ მასზე ზეწოლა განხორციელდა იმის გამო, რომ დაფინანსება გადასცა საკუთარი სურვილით ამა თუ იმ ოპოზიციურ თუ ზედმეტად პოლიტიკურად არ მოგეჩვენებათ ჩემი კითხვა, გითხავთ, რომ გააკეთოს განაცხადი, თქვათ, რომელიმე მსხვილმა ბიზნესმენმა, რომ მასზე ხორციელდება ზეწოლა, შანტაჟი და ასე შემდეგ. არის იმ ადამიანის უფლებები დაცული? შემდეგ რა მოხდება? რა თქმა უნდა გაკეთდეს განცხადება პირველ რიგში ხელისუფლების მხრიდან უნდა დაიწყოს პრესიერი გამოძიება, გარემოებები უნდა დადგინდეს და სავარაუდო დამნაშავეები უნდა ვიხილოთ სასამართლო პროცესზე და საბოლოოდ დადგინდეს სასამართლოში ფაქტი უნდა დადასტურდეს ან უარყოფილი უნდა იქნას. სხვა შემთხვევაში თუ ესეთი განცხადება ყურადღების მიღმა დარჩა, მე არ გულისხმობ ჩვენს ყურადღებას და საზოგადოების ან მედიის ყურადღებას. მე ვამბობ, უშუალოდ ვინც არის კონსტიტუციის თანახმად მსგავს შემთხვევებზე პასუხისმგებელი, ეს არის პროკურატურა, ხო? ფინანსთა სამინისტრო იქნება, შინაგან საქმეთა სამინისტრო. საგამოძიებო სტრუქტურებმა თუ არ დადეს საკუთარი კვალიფიციური შეფასება მოკლევ ამაზე და შემდგომ სასამართლოში თუ არ გაგრძელდა საქმე, მაშინ პრაქტიკულად გამოდის, რომ მნიშვნელობა არ ქონია არაფერს შენ ბიზნესზე ზეწოლას განახორციელებ, უფლებადამცველზე თუ ჟურნალისტზე. კი ბატონო, ხალხთან მანდ თქვენც იგივე კითხვით მოგმართავთ. ერთია რომ უნდა მოხდეს გამოძიება. თუ გააკეთდა თქვათ განცხადება რომელიმე ბიზნესმენის მხრიდან, თქვათ საჯარო მოხელის მხრიდან, რომ მასზე ზეწოლა ხორციელდება მუქაშა. შემდეგ რას უნდა ველოდოთ? თქვენ შეიძლება ითქვას, რომ უკმაყოფილო ხართ სასამართლოს იმ გადაწყვეტილებებით, რაც თქვენ საჩივრებზე მიიღეს. იქნება სწორედ აი ეს იწვევს, რომ ეს ფინანსების მიმართულია ერთი კონკრეტული ძალის მიმართ და ასე შემდეგ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ძალიან პრობლემურია, როდესაც რაიმე დარღვევის ფაქტს აღმოაჩენთ ან ზეწოლას აქვს ადგილი ან რაიმე სხვა ინციდენტს, რომ წამოვიდეს თანამშრომლობაზე ის ადამიანი, ვის მიმართაც განხორციელდა ზეწოლა, ვის მიმართაც დაირღვა კანონის ნორმები. რამდენადაც არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის მნიშვნელოვანი არის გადამოწმებული ინფორმაცია მაქსიმალურად ყველა მხარეს და შემდეგ უნდა მოხდეს ამის ასახვა ანგარიშებში, ჩვენ პრაქტიკაში ძალიან გვირთულდება ამის რეალიზება. აქედან გამომდინარე უნდა ითქვას, რომ გარკვეულწილად არის ეს მომენტიც, რომ შეიძლება ვინმეს მიმართ ხორციელდება, მაგრამ აქვს განცდა, რომ არ იქნება დაცული და აქედან გამომდინარე არც ჩვენთან არ მოდის თანამშრომლობაზე და არც ღიად არ საუბრობს ზოგადად დარღვევაზე თუ მის მიმართ განხორციელებულ ზეწოლაზე. ამდენად შეიძლება რაღაცები ბუნებრივია რჩება ჩვენი ყურადღების მიღმა. ყოფილი არის შემთხვევები რამოდენიმე მუნიციპალიტეტში თემებში მაჟორიტარმა კანდიდატებმა მოიხსნეს კანდიდატურა, გავრცელდა ინფორმაცია, რომ მათთან მიმართებაში განხორციელდა ზეწოლა, ასევე მათ შესთავაზა მმართველმა ძალამ სამომავლოდ დასაქმება, მაგრამ პრაქტიკაში ამის გადამოწმების დროს მათ უარყვეს ფაქტი. ანუ პრაქტიკაში რაღაცების გადამოწმება და იმის საზოგადოებამდე მიიტანა ძალიან გვირთულდება ჩვენ თვითონაც და ზოგადად არის მსგავსი დამოკიდებულება, რომ ადამიანები ინახავენ თუ იმ ფაქტებს, რაც მათთან მიმართებაში შეიძლება გამოიკვეთოს წინასაარჩევნო პერიოდში. გასაგებია, საზოგადოებრივ პოზიციაში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ. საზოგადოებრივი პოზიცია კვლავ პირდაპირ ეთერშია, ჩვენ წინასაარჩევნო დარღვევებზე და წინასაარჩევნო გარემოზე ვსაუბრობთ. სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელთან მადონა ბერიძესთან ერთად და მალხაზ ჭკადუასთან ერთად, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოადგენს. ამორჩევლების მოსყიდვასთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ, კონკრეტული ფაქტები, რაც დააფიქსირეთ, სად დაფიქსირდა მეტი და რაში გამოიხატებოდა ეს მოსყიდვა. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერები ამბობენ ხშირად, რომ თქვათ კომისიის წევრების მიმართ არის თქვათ მოსყიდვები, ამომრჩევლს რაღაცებს პირდებიან. აი ეს უფრო კონკრეტული და გამოვლენილი ფაქტები თუ არსებობს. უშუალოდ ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ადმინისტრაციული რესურსის ნაწილში ბიუჯეტით განხორციელებული სიკეთე და სახსრები, რომელსაც გაიღებს კანდიდატი თუ მასთან დაკავშირებული პირი. თუ კი მოხდება ამ ფულადის სახსრის გაღება, ან რაიმე დახმარების გაწევა, ან სარგებელის მოტანა უშუალოდ
უბრალოდ კანდიდატის მხრიდან ან მათთან დაკავშირებული პირების მიერ, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ მოსყიდვაზე. წელს მოსყიდვის ფაქტები უშუალოდ აჭარის შემთხვევაში არ ყოფილა, უფრო იყო ისეთი ფაქტები, რომელიც არის საბიუჯეტო რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებული. ერთი არის ის, რომ გარკვეული პროგრამები ხორციელდება, რომელიც არის მიმართული იმისკენ, რომ გარკვეული სიკეთე დაინახონ ამორჩევლებმა და გულის მოგების შესაძლებლობა მიეცეს მმართველ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ მეორე არის ის, რომ დავუშვათ რაღაც ობიექტი კეთდება, გზა მოასფალტდება, ობიექტის პრეზენტაცია არის, ასევე სტიქიის ზონა არის, ასეთ შემთხვევაში აქტიურად ხდება ხოლმე, რომ მმართველი პოლიტიკური ძალის ხელმძღვანელ პირებს, ანუ თანამდებობის პირებს თან ახლავთ კანდიდატები. იყო ქობულეთში შემთხვევა, როდესაც მირენ ქათამაძე იყო სტიქიის ზონაში, გაიცნო პრობლემებს მოსახლეობას. ეს არის კანონდარღვევა? აი, ასეთ შემთხვევაში, კი, ზუსტად მაგის განმარტებას ვცდილობ, ასეთ შემთხვევაში მირიან ქათამაძის თანდასწრება თანამდებობის პირებთან ერთად იყო ის, რომ თანამდებობის პირებმა გამოიყენეს მათი თანამდებობრივი მდგომარეობა, რაც ეკრძალებათ და კანდიდატს მისცეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესაძლებლობა. თანამდებობის პირებს ეკრძალებათ ზოგადად რომელიმე კანდიდატის სასარგებლოდ ან პარტიის სასარგებლოდ საიმე საქმიანობის განხორციელება. მოცემულ შემთხვევაში, როდესაც თანამდებობის პირს ახლავს კანდიდატი, ბუნებრივ და ის ნიშნავს იმ პრობლემებს, რომელიც სტიქის ზონაში იყო და ასევე იქ ისმის დაპირებები, რომ ეს პრობლემა იქნება მოგვარებული, რაც შემდეგ ბიუჯეტით უნდა დაფინანსდეს. ამ შემთხვევაში აი იმ სტიქი დაზარალებულ ადამიანებთან. ამ შემთხვევაში არ იქნებოდა პრობლემა. აქ პრობლემა არის ის, რომ თანამდებობის პირებს გაყვა მირიან ქათამაძე, რითაც იმ პირებმა გამოიყენეს შესაძლებლობა მათი თანამდებობრივი მდგომარეობა და კანდიდატს მათთან თანხლებით, მეშვეობით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესაძლებლობა მისცეს იმ კუთხით, რომ ჩაიწერეს პრობლემები, რომლის მოგვარებაც დაპირდნენ და ეს სამომავლოდ უნდა მოგვარდეს ბიუჯეტიდან. რეალურად კი, როდესაც ეს ხდება ამორჩევლის თვალწინ კანდიდატის თანხლებით, გამოდის, რომ ამორჩევლისათვის ეს სიკეთე გაღებული ხდება კონკრეტული კანდიდატის მიერ. ანუ პრობლემა არის ის, მინდა კითხოთ, მანამდე მალხას ვკითხავ, არიციან ეს ყველაფერი კანდიდატებმა და თქვა თანამდებობის პირებმა თუ თვლიან, რომ რადგან ისინი ახლა კონკრეტულ თანამდებობებს ფლობენ, პრობლემა არ არის ჟარგონულად. იცით რა, გააჩნია ვინ არის შემთხვევაში კანდიდატის გვერდით, ხო? თუ არის მინისტრი, მას აქვს უფლება, ხო? აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს აქვს უფლება, მაგრამ ახლა საკრებულოს რაღაცა საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარეს ან მუნიციპალიტეტის გამგეობის საქალაქო სამსახურის უფროს არ აქვს ამის უფლება, მაგრამ მე მგონია, რომ კანონმდებლობის ცოდნის პრობლემა აქ არ არის. აქ არის პოლიტიკური ნებისმხელობის პრობლემა, როცა პარტიამ ძალიან კარგად იცის და ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის რა ეკრძალება და რა არა, მაგრამ გამიჯნო არ ხდება რაღაც საკითხების. ეხლა მეორე კუთხით აქ შეიძლება არგუმენტაცია ის იყო, რომ იცით რა, მას არ უსარგებლია ადმინისტრაციული რესურსით, ის უბრალოდ როგორც კანდიდატი დამოუკიდებელი პერსონა მივიდა და ასე ვთქვათ დაინტერესდა ხალხის პრობლემებით. ამაზე ისაუბრა ბატონმა მირიანმა ჩვენს ეთერში, მან გაიზიარა და უბრალოდ ძალიან კარგია, გასაგებია, ძალიან კარგია, რომ მეწყრის შედეგად დაზარალებულ ადამიანებთან მივიდა, მაგრამ როცა ხარ პასუხისმგებლობის მქონე საჯარო მოხელე, რომელიც ემზადება ერთ-ერთი მსხვილი მუნიციპალიტეტის მერობისთვის რეგიონში და როცა იცი, რომ რამდენიმე მოდარაჯე ძაღლი გიყურებს დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას და კიდე უამრავ ადამიანს. მაშინ მე მგონი ცოტა სხვაგვარად უნდა დავფიქრდეთ, რომ ჩვენს კეთილსინდისიერებაში და კეთილ ზრახვებში არავინ არ გააჩინოს ეჭვი, ხო? არ უნდა მივიდეს, თუ ისე უნდა მივიდეს, რომ ჩვენ არ გავიგოთ. არა, მივიდეს, მაგრამ არა მაშინ, როდესაც იქ არის გარემო ზედამხედველო მანქანები, ან ტრაქტორები, ან მთელი ის ტექნიკა, რომელიც მუნიციპალიტეტის მიერ დაქირავებული ან მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, არამედ ცალკე, როცა მას შეუძლია ისედაც, ასე ვთქვათ, გაისიგრძე განოს ამ ადამიანების ტკივილი. აქ არის პრობლემა პოლიტიკური ნებელობის და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების დონეზეა, თორე თავისთავად ცხადია, ამაში პირიქით არაფერი ცუდია, მე ვისურვებდი, რომ ყველა კანდიდატს ქონოდა უკვე გეგმა გაწერილი, როგორ შეიძლება ეს არალიანას გაურდეს და რა სახსრებით და ასე შემდეგ. მაყურებელი გვირეკავს მოусმინოთ და გავაგზავნებთ აუცილებლად საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მე რა მაინტერესებს, საერთოდ ესე ვიცი ძალიან დიდი ხნის წინაც და როდესაც დაიწყო პირველი არჩევნები ჩვენ სოფლიოში და ეხლა
იმარჯვებს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არის მართველი დღეისათვის. რა თქმა უნდა, 21 ოქტომბერმა უნდა შეცვალოს საქართველოს და კლიმატ საქართველოს როლი, მაგრამ საქართველოში საარჩევნო გარემო ყოველთვის არის იმ პოლიტიკურ ძალაზე დაყრდნობილი, რომელიც არის სათავეში. აი, ქალბატონმა წაღან თქვა, რომ ძალიან ბევრი რაღაცები გამოვასწორეთ გასულ წლებთან შედარებით. კი ბატონო, გამოვასწორეთ, მაგრამ აი ის დაპირებებიც უნდა გამოვასწოროთ, რაც იყო და პირველი შეკითხვა მაქვს ქალბატონთან და ბატონთან. ბრძანეთ. წინასაარჩევნო გარემო რას ნიშნავს თქვენთვის? იმას, რომ ბიულეტენი არ იკეთება და არ ეტებება ერთი მეორეს და ისი არ ვარდება, თუ იმას, რომ მკვდარისულები, რომლებიც მერე რომ თავდება არჩევნები, ეგ მკვდარისულები რომ შეჰყავთ სიაში და ამით რომ იბერება პროცენტები. მადლობა ზარისთვის, გასაგებია. წინასაარჩევნო გარემო ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ბუნებრივად წინასაარჩევნო გარემო არ გულისხმობს მხოლოდ ამ საარჩევნო დღეს, ამ საარჩევნო დღემდე არსებულ ვითარებას, ეს არის მთელი ასე ვთქვათ ციკლი და ცხადია ჩვენ ყველა ეტაპი ერთნაირად გვაინტერესებს. გაბერილ ასე ვთქვათ ბიულეტენებთან დაკავშირებით და უпростоრად შემაჯამებელი ოქმის შევსებასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ თუ ვინმეს ეჭვი აქვს და დადასტურებულად რომ ვთქვათ იქ რაღაც არასწორად წავა რომელიმე უბანზე არსებობს ცხელი ხაზი დაწყებული სახალხო დამცველის აპარატიდან დამთავრებული აქ წარმოდგენილი ორგანიზაციების ცხელი ხაზით და შეგიძლიათ მოვწეროთ ან Facebook-ზე თუ კონკრეტულად გექნებათ რამე ინფორმაცია. სხვა დანარჩენი, ანუ თვითონ საარჩევნო კომისიაში გეცოდნებათ ალბათ შემობატონო მიმართავ მაყურებელს რომ აქ არა მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები არიან, არამედ არიან ნეიტრალური კოდით არჩეული პირებიც და ოპოზიციის წარმომადგენლები და დრო წარმოვიდგინეთ რა თქმა უნდა უამრავი დამკვირვებელი და პარტიის წარმომადგენელი და ცხადია მედიის წარმომადგენლებიც და მაშინ წარმოვიდგინეთ რომ უბანზე მყოფი 20 ადამიანი უნდა იყოს შეთანხმებული იმაზე რომ ჩვენ ახლა ბიულეტენებიდან ამოსული ხმები უნდა გავაყალბოთ და ჩავწეროთ ჩვენთვის სასურველი ვთქვათ მონაცემები ამა თუ იმ კანდიდატისთვის. რაც თეორიულად რა თქმა უნდა დასაშვებია მაშინ, მაგრამ თუ ჩავთვლით რომ ქვეყანაში არის ოპოზიცია, ქვეყანაში არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ქვეყანაში არის მედია, მსგავსი ფაქტები არ უნდა მოხდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ თუ გაქვთ მსგავსი ფაქტი ან გექნებათ ინფორმაცია მსგავსი ფაქტის შესახებ, დაგვირეკეთ, მოვწერეთ და აუცილებლად გავალთ ამ უბანზე. კი ბატონო, ქალბატონი მადლობა ხომარ გსურთ რაიმის დამატება. სამწუხაროდ არ მომისმენია სატელეფონო ზარი. ბუნებრივია მნიშვნელოვანი არის წინასაარჩევნო პერიოდი. იყო წლები, როდესაც წინასაარჩევნო პერიოდი ბევრს ვერაფერს ვერ წყვეტდა, რადგანაც ოლქებში მოდიოდა უშუალოდ შეცვლილი ოქმები. ანუ რეალურად ჩვენ ვიღებდით სხვა ოქმის, რომელიც იყო დადასტურებული ხელმოწერით ბეჭდით და ოლქში, როდესაც მივდიოდით, იქ ხდებოდა სხვა შედეგებიანი ოქმები. ეს წლების განმავლობაში დარღვევების ტენდენციები შეიცვალა და თუ აქცენტს აკეთებდა სატელეფონო ზარი, ვისგანაც განხორციელდა იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო პერიოდი, მართლაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეხლა ბოლო პერიოდში რატომღაც ყველაზე მეტ წილს როლს თამაშობს წინასაარჩევნო პერიოდი და ფაქტობრივად ზოგადად გავრცელებული ფრაზა არის, რომ წინასაარჩევნო პერიოდი უკვე წყვეტს შედეგს არჩევნების დღისას. ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს დარღვევები, თუმცა მოლოდინი გარკვეულწილად და სამზად ისი გვაქვს, რომ შესაბამისი რეაგირებები მოვახდინოთ. სამართლიანი არჩევნები ბათუმის ყველა საარჩევნო უბანზე არის წარმოდგენილი, ანუ სრულად ვაკვირდებით ბათუმის საარჩევნო უბნებს და შესაბამისად თქვენ ამ მრჩეველს შეუძლია მიმართოს, თუ კი აქვს კონკრეტულ უბანთან დაკავშირებით რაიმე დარღვევის ფაქტები, ჩვენს დამკვირვებელს იკითხოს უბანზე სამართლიანი არჩევნების დამკვირვებელი მიაწოდოს ინფორმაცია და ის ჩვენ მოგვაწვდის ხვალ დღის განმავლობაში დარღვევასთან დაკავშირებით. კიდევ ერთ კონკრეტულ ფაქტზე მინდა გითხოთ ხულოს მერობის კანდიდატთან დაკავშირებით გავრცელებული ფოტოები, როდესაც ის ვთქვათ ეხმარება გზის დაგებაში ბეტონების სამუშაოები მიმდინარეობს. ფოტოები გავრცელდა სოციალურ ქსელში, შემდეგ უკვე რამდენიმე დღის შემდეგ უკვე აღარ იყო ეს ფოტოები. აი ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება.
ზუსტად იმას საუბრობდი, რაც წაყან არ დავასრულე ქობულეთის ფაქტთან დაკავშირებით, იგივე არის ხულოს ფაქტიც და ასევე იყო შვახევში, როდესაც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ გაუკეთა ორგანიზება შეხვედრა, სადაც მოწვეული ყავდა თემის მაჟორიტარობის კანდიდატები და ასევე რწმუნებულები. ანუ ამ შემთხვევაში პრობლემა არის არა ის, რომ ისინი გადიან და ეცნობიან პრობლემას, ეხმარებიან მოსახლეობას, ამის წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ, მით უმეტეს რომ ბიუჯეტი და რაიმე სიკეთე გაუკეთდეს ადამიანს მოუგვარდეს პრობლემა. აქ პრობლემა არის ის, რომ ამის გამოყენება ხდება მმართველი პოლიტიკური ძალის კანდიდატის მხრიდან, რადგანაც როდესაც რაიმე პრეზენტაციას ესწრება კანდიდატი, ან მიდის და მოხრეშვის პროცესში იღებს მონაწილეობას, ეს ასოცირებას იწევს ამ მომრჩეველში იმის, რომ ეს სიკეთე, ეს ამ პრობლემის მოგვარება მოხდა არა იმ სახსრებით, რაშიც ბიუჯეტიდან მისი თანხაც იხარჯება, არამედ ამ კონკრეტულმა კანდიდატმა მოუტანა ეს სიკეთე და მოუგვარა პრობლემა. ამაშია ზუსტად ჩვენი პრობლემის არსი, რომელსაც ყოველთვის წამოვწევთ ხოლმე წინა პლანზე. შეიძლება ითქვას ეს პრობლემები გვარდება ბიუჯეტიდან. დიახ, ასე გამოდის, იმიტომ რომ პრობლემები, რომელიც უგვარდება მოხრეშვით, ან რაიმე ობიექტი იხსნება, ეს კეთდება იმ ფულით, რომ რასახსრებიც მიდის მათი საშემოსავლოდანაც და სხვა, ანუ ბიუჯეტიდან იხარჯება ამისათვის სახსრები და როდესაც ამას ესწრება კანდიდატი, გამოდის, რომ ეს მოსახლეობაში ქონის იმის იმიჯს, რომ პრობლემას ხომ არ არის, რომ ასე ადვილად შეიძლება მოტყუდეს ამომრჩეველი, რომ გზის დაგებას თუ ესწრება ვინმე კონკრეტული კანდიდატი, ამომრჩეველმა იფიქროს, რომ აი მან დაუგო გზა სწორედ და არა ბიუჯეტმა. კი, ამის ბუნებრივია არც მოეთხოვება ყველა ადამიანს იმის ცოდნა, რომ საიდან მოდის და საიდან გვარდება თანხა, საიდან მოდის და საიდან გვარდება პროესა თუ ის პრობლემები ჩვენ გვქონდა შემთხვევები სხვა მუნიციპალიტეტებში, როდესაც მსგავსი ტენდენციებს ჰქონდა ადგილი და ბუნებრივია მსგავსი ფაქტები თუ იქნება, ეს გარკვეულ სარგებელს, ამას გარკვეული სარგებელი მოაქვს მმართველი პოლიტიკური კი ბატონო, გასაგებია მედია გარემოზე მინდა გკითხოთ, თქვათ, მედიასთან დაკავშირებით რა თქვენი დაკვირვების ქვეშ რაც იყო, რა შენიშვნები გაქვთ და რა რეკომენდაციები შეიძლება რომ გქონოდათ და რამდენად იყო გათვალისწინებული? მედიას ალბათ ყველაზე ნაკლები კითხვები უნდა დავუსვათ, იმიტომ რომ მედიამ ყოველ შემთხვევაში მედიის მუშაობა ყველაზე ნაკლებ კითხვას იწვევს წინასაარჩევნოდ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის ამ დრომდე საკმაოდ პოლარიზებული, განსაკუთრებით ტელემედია, ყველა არხზე იყო შესაძლებლობა, რომ გვეხილა როგორც წინასაარჩევნო შეხვედრები, ასევე წინასაარჩევნო დებატები, არ გვინახავს ფაქტები, როდესაც რომელიმე კანდიდატს არ მიეცა საშუალება საკუთარი მოსაზრება გამოითქვა მათ იმ საკითხზე. თუმცა იყო ფაქტები, როდესაც თავად ამბობდნენ კანდიდატები. ნუ ეხლა ეს მათი გადასაწყვეტია და შესაბამისად თქვენ როგორც მაუწყებელი, ან კონკრეტულად რეგიონში მომუშავე ტელეკომპანია, ამაში თქვენი წული არის ის, რომ თქვენ შესთავაზოთ ყველას ტრებოდა. ცხადია, ძალიან ბევრი კარგი სიტყვა უნდა თქვა ასევე ადგილობრივ მედიაზე, თქვენს ტელევიზიაზე, სხვა მაუწყებლებზეც, მედია გამოცემებზეც, იმიტომ რომ პრაქტიკულად წელს ჩვენ ვიხილეთ მედიის მიერ ძალიან კარგი დაფარვა რიგი საკითხებისა, როდესაც არა მხოლოდ კონსტატაცია ხდებოდა და თქვა გადმოტანა იმისა, რასაც ამბობდნენ კანდიდატები, არამედ გაფილტროაც და გარკვეულწილად გადამოწმებად რამდენად შესრულებადია ეს რაღაცები. არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ პლატფორმები, თქვა თოქ-შოუების იყო ფართოდ დათმობილი და თანაბრად დათმობილი კანდიდატებისთვის და მათ შორის ისეთი კანდიდატებისთვის, რომელთაც თქვა როგორც წინასწარი პროგნოზი თქვა, დიდ შედეგს არ უწინასწარმეტყველებენ, ანუ ფავორიტიზმი მედიის მხრიდან არ გამოჩენილა. ეს თავისთავად ცხადია მიუთითებს იმაზე, რომ მედია ხარისხობრივად ძალიან გაიზარდა, მან გარდა იმისა, რომ ისწავლა ბალანსის დაცვა, თქვა ხარეთად გაშუქების დროს, არამედ ხარისხობრივად სხვა დონეზე აიყვანა წინასაარჩევნო თემატიკა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, თითოეულ ჟურნალისტს, მე ჩემგან როგორც მკითხველისგან, მაყურებლისგან და მსმენელისგან, ეს არის ძალიან დიდი მუშაობის, რუტინული მუშაობის შედეგი. ცხადია, წინასაარჩევნო პერიოდთან ერთად ჩვენ ველოდებით, რომ საარჩევნო დღესაც ასევე ხიზლად იქნება მედია ორგანიზაციების ძალიან დიდი ნაწილი.某შემთხვევაში ისინი ვინც პოლიტიკურად არ არიან ანგაჟირებულები და ცხადია შემდგომაც როცა იქნება საჩივრების განხილვა, როცა იქნება საბოლოო შედეგების გამოცხადება და როცა უკვე ახალი საკრებულოები შეუდგებიან მუშაობას და ახალარჩეული მერები შეუდგებიან მუშაობას, ისინი იქნებიან ისეთივე ფხიზლები, მომთხოვნები და ანგარიშვალდებულებაზე ორიენტირებულები ამ ახალარჩეულ პირებთან ერთად, როგორც იყვნენ წინასაარჩევნო გარემოში. სხვა შემთხვევაში ჩვენ მოვადუნებთ ისევ მოქალაქეებს ამომრჩეველს და ეს
ციკლი კვლავ დატრიალდება, რომ არჩევნებიდან არჩევნებამდე არის მხოლოდ მოქალაქე აქტიური და სხვა შემთხვევაში მისი ჩართულობა არის ძალიან ცოტა. Რა თქმა უნდა, აქ აბსოლუტურად ვისი ეგზეგანებ ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელობასაც. ერთი არაზეც ისაუბრა სტუმარმა და მეორე ვთქვათ ხომ არ იყო შემოსული თუნდაც ვთქვათ კულუარულ საუბრებში მედიაზე ზეწოლის ან ვთქვათ მითითებების ფაქტები ხომ არ დაგიფიქსირებიათ თქვენ? არა, წინასაარჩევნო პერიოდის ასე ვთქვათ ამ საარჩევნო პერიოდში არ ყოფილა მსგავსი ფაქტები, რაც დადებითი კუთხით აღნიშნვის ღირსი არის, რადგანაც ჩვენ გვახსოვს უამრავი ფაქტი, როდესაც აქტიურად ხელი შეშლახდებოდა ფიზიკური ანგარიშწორებაც კი ჰქონდა ადგილი ფიზიკურ ანგარიშწორებას. ამ წინასაარჩევნო პერიოდში მსგავსი ფაქტები ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან აჭარის რეგიონში მით უმეტეს არ დაფიქსირებულა. გადავიდეთ საარჩევნო კოდექსზე და შესაბამისად საკონსტიტუციო ცვლილებებზეც. ბათუმში დაფიქსირდა ერთი კონკრეტული ფაქტი, როდესაც თქვათ და შემდეგ უკვე ეს ყურადღების ცენტრში მოექცა არასამთავრობოების მხრიდანაც, რომ დამოუკიდებელ კანდიდატებს ძალიან ცოტა დრო აქვთ იმისთვის, რომ რეგისტრაცია გაიარონ. აი ეს რატომ არის ასე? ვის წისქვილზე ასხამს წელს? არის თუ არა ეს ხარვეზი, არის შეგნებულად გაკეთებული, ვთქვათ, აი რას შეიძლება დავაბრალოთ? თავდაპირველად უნდა აღვნიშნოთ, რომ წინა არჩევნებზე არ ჰქონდათ დამოუკიდებელ კანდიდატებს, ეგრეთ წოდებული საინიციატივო ჯგუფის მიერ კანდიდატების დასახელების შესაძლებლობა არ ექმნებოდა. ჩვენ ეს ნორმა გავასაჩივრეთ და საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დამოუკიდებელ კანდიდატს საინიციატივო ჯგუფის მეშვეობით მისცემოდა შესაძლებლობა მერობის კანდიდატი დაესახელებინა. რამდენადაც საკონსტიტუციო სასამართლომ ეს ცვლილება მნიშვნელოვნად ჩათვალა და პრიორიტეტულად და ამის შესაძლებლობა შეუქმნა ადამიანებს, ბუნებრივია აქვე პარალელურად ისიც იმ კუთხითაც უნდა განხორციელებულიყო ცვლილება, რომ გარკვეულწილად არათანაბარ პირობებში არ აღმოჩენილიყვნენ დამოუკიდებელი კანდიდატები პარტიებისგან განსხვავებით, რადგანაც რეალურად განსხვავებულია ვადები. მართალია პრეზიდენტმა არჩევნები ადრე გამოაცხადა და გარკვეული სამზადისი უნდა ქონოდათ კანდიდატებს, მაგრამ პრაქტიკულად გამოდის, რომ კანონის ნორმიდან გამომდინარე ეს ვადები იყო შეზღუდული, რაც არათანაბარ მდგომარეობაში აყენებდა პარტიისა და დამოუკიდებელი კანდიდატის, ანუ პარტიებისა და დამოუკიდებელ კანდიდატებს. ხომ არ გაქვთ დაგეგმილი, ვთქვათ, მიმართოთ კვლავ საკონსტიტუციო სასამართლოს, ან ვთქვათ, რა შეიძლება მოხდეს, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შეცვლა? ეს ამ კუთხით ცვლილება საჭირო არის საარჩევნო კოდექსში, რადგანაც საარჩევნო კოდექსი განსაზღვრავს კონკრეტულ ვადებს. ბუნებრივია ჩვენ იმ ხარვეზებზე, იმ დარღვევებზე, რაც გამოიკვეთება, განსხვავებული იქნება წინა წლებისგან და იქნება საყურადღებო, ჩვენ ბუნებრივია ამის თავმოყრას ვახდენთ ანალიზს და შესაბამისი რეკომენდაციები ჩვენს მიერ გაიცემა ხოლმე. იგივე იყო სოციალურ ქსელებთან დაკავშირებითაც, რაც პირდაპირ ჩაწერილი არ არის კანონში, რომ სოციალურ ქსელში საჯარო მოხელისგან აგიტაციის გაწევა არის აკრძალული. გვინდოდა ამის კონკრეტული ჩანაწერი, რომ გაკეთებულიყო, რაც არ იქნა გათვალისწინებული, ანუ შესაბამისი რეკომენდაცია ჰქონდა, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში მაინც ამოვდივართ ზოგადი პრინციპიდან, კანონის ზოგადი სულისკვეთებიდან, რომ საჯარო მოხელეს კანონის ნორმიდან გამომდინარე ეკრძალება აგიტაციის განხორციელება სამუშაო საათებში. ამდენად ის რაც იქნება საყურადღებო ფაქტები და ესეთი განსხვავებული, ბუნებრივია ამის თავმოყრას ვაკეთებ და შესაბამისი რეკომენდაციების შემუშავებასაც ვახდენთ. კი ბატონო, მალხაზა, არის თუ არა, ვთქვათ, წეგან საუბრობდი და აღარ დაგასრულებინა ეს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. აი 3 წლის შემდეგ თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით შეიძლება ვისაუბროთ პოზიტივებზე და ნეგატივებზე, ესე რამდენად რომელის ჭარბობს და როგორ არის მდგომარეობა ამ ხრივ თქვენი შეფასებით, რა თქმა უნდა. ყველაზე მთავარი და ყველაზე ცუდი რაც მოხდა ამ წელს თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის შემცირება. პრაქტიკულად მაშინ სახელმწიფომ თქვა იმ კურსზე, რომელიც თავად აიღო 2014 წელს. თვითმმართველობების გაზრდა, შემცირება, მუნიციპალიტეტებში მცხოვრები ადამიანების რაოდენობის მიხედვით გულისხმობ იმას, რომ ზოგადად ქვეყანაში საქართველოში საშუალო ციფრი მუნიციპალიტეტებში მცხოვრები ადამიანების არის 55000, მაშინ როდესაც ევროპულ
თვითმმართველობაში ეს არის 6-დან 13,000-მდე მცხოვრები ადამიანი, ჩვენ უნდა წავიდეთ დეცენტრალიზაციისკენ, მათ შორის ფისკალური დეცენტრალიზაციისკენ და 2014 წელს ამის ნიშნები ჩანდა. მიუხედავად იმისა, რომ დაანონსებული რეფორმიდან პრაქტიკულად გამოიშიგნა მთავარი მდგენელები და იქ საპატრიარქოს ჩარევით, თუ ხელისუფლების ჩარევით, თუ საიდუმლო სამსახურების ჩარევით, პრაქტიკულად რეფორმა ჩაიშალა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მივიღეთ 7 დამატებით თვითმმართველი ქალაქი, რა ძალიან კარგი იყო. დამეწმუნეთ რომ ახლა აჭარას ეს არ ეხება, იმიტომ რომ ბათუმი თვითმმართველი ქალაქია, ძალიან დიდი ხანია, მაგრამ იქ სადაც თვითმმართველობები გაჩნდა, მაგალითად მე მგონია რომ ძალიან იხეირა ქალაქმა ზუგდიდმაც, იხეირა ქალაქმა თელავმაც, იხეირა ქალაქმა გორმაც და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა როგორც კი ეს ქალაქები გაერთიანდნენ და ჩვენ ვიცით რომ თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გამოცხადების მერე და ახალი საკრებულოების შეკრების შემდეგ ისევ ერთიანი მუნიციპალიტეტები გახდება, პრაქტიკულად ის ფული რომელიც იხარჯებოდა ცალ-ცალკე ქალაქსა და მუნიციპალიტეტზე ისევ დაიხარჯება მთლიან მუნიციპალიტეტზე, ანუ სოფელსაც და ქალაქსაც მოაკლდება რესურსი, რაც გამოიწვევს ისევ იმ ინფრასტრუქტურული პროექტების შემცირებას, რაც მეტნაკლებად დაწყებული იყო. ჩვენ რაზე ვილაპარაკებთ 3 თუ 4 წლის მერე, ეს გამოჩნდება ამ თვითმმართველობების მუშაობით, მაგრამ წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ თუ არ შეიცვალა საკანონმდებლო ბაზა, თვითმმართველობები ვერ გახდებიან გაცილებით დამოუკიდებლები, ისინი მუდმივად იქნებიან ხელგაწვილები, აჭარის შემთხვევაში აჭარის მთავრობის მისამართით, საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიმართ, სხვა დანარჩენი მუნიციპალიტეტები. რითი იხეირებს ხულო, ქედა, შვახევი, ხელვაჩაური, იმით რომ მერები ეყოლება? და არა გამგებლები. აქ წმინდა ფორმალური ცვლილებების მეტი მართლა დიდი არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ გამგებელსაც დაახლოებით ისეთივე უფლებამოსილება ჰქონდა, როგორც მერს ჰქონდა, ვთქვათ, თვითმმართველ ქალაქში. უბრალოდ ეს არის გარკვეულწილად, არ ვიცი, ამომრჩევლის მოტყუება, ასე ვთქვათ, რომ ეხლა თან მეორე მომენტიც არის, რომ არ შეიძლება თბილისსაც მერი ყავდეს და ვთქვათ 10,000-იან დასახლებებსაც მერი ყავდეს, ხო? რაღაცა აქ თითქოს ეს გამგებელი ორგანულად შეეწყა, ვთქვათ, რაღაცა ჩვენს ეთნო-კულტურულ რაღაცა განსხვავებებს, ხო? იმიტომ რომ არის ძალიან დიდი სიდიდისკენ მიმავალი ქალაქები, ხო? რაღაცა ბათუმი იზრდება, თბილისი იზრდება წლიდან წლამდე და ანუ რაღაც გარკვეული მუნიციპალიტეტების დიდი ნაწილი, რომლებიც რჩებიან რაღაც სამწუხაროდ განვითარების იმ ეტაპზე, რაც ჰქონდა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ინვესტიციები არ იზრდება, ეკონომიკა არ იძვრის მეტწილად და პრაქტიკულად საჯარო სამსახური რჩება ისევ და ისევ დასაქმების ერთ-ერთ მთავარ წყაროდ და ჩვენ ახლა მერს დაუძახებთ, გუბერნატორს დაუძახებთ, გამგებელს დაუძახებთ, მოურავს დაუძახებთ, ქალაქის თავს, ამით დიდი არაფერი არ შეიცვლება. მთავარია რომ კანონმდებლობა მისცეს მუნიციპალიტეტებს ფისკალური დეცენტრალიზაცია, ფულის მიღების, შემოტანის, ქონების განკარგვის უფლება, იმაზე მეტად ვიდრე აქვთ, ადგილზე გადაწყვეტილებების მიღების უფლება, არ იყვნენ დამოკიდებულები ცენტრალური ხელისუფლების ტრანშებზე, იმაზე მეტად ვიდრე ეხლა არიან და ვისურვებთ რომ უფრო ნაკლებად იყვნენ დამოკიდებულები, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ საკუთარი შემოსულობები, ეს ყველაფერი ეხლა არის ძალიან დიდად დამოხრუჭებული, არადა სულ პირიქით უნდა ყოფილიყო. სხვაგვარად, ადგილობრივი დემოკრატია, ადგილობრივი თვითმმართველობა თუ არ მივიღეთ ქვეყანაში, ჩვენ ვერაზოს ვერ გახვდებით ევროპული ტიპის სახელმწიფო, იმიტომ რომ არ შეიძლება საქართველოში, სადაც ცხოვრობს 3,5 მილიონი ადამიანი, არსებობდეს მხოლოდ 80-მდე მუნიციპალიტეტი. შედარებისთვის შემიძლია გითხრათ, რომ 3-ჯერ, 4-ჯერ მეტია ესტონეთში, უკაცრავად ლატვიასა და ლიტვაში, რომლებიც საქართველოზე მცირეები არიან მოსახლეობითაც და ტერიტორიულადაც გაცილებით მეტია თითოეულ მათგანში თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა, იმიტომ რომ პრაქტიკულად თვითმმართველობა წყვეტს ქალაქისთვის რაჯობი არ შეიძლება, დამიჯერეთ არ შეიძლება რეგიონულ განვითარების სამინისტროში ვიღაცა ჩინოვნიკმა უკეთ იცოდეს, რა შეიძლება იყოს უკეთესი ხულოსთვის ან ქედისთვის, ვიდრე ქედაში და ხულოში ცხოვრება ადამიანი. გასაგებია, ქალბატონ მადონა, რამდენად იზიარებთ მალხაზის პოზიციას და ასევე მინდა გკითხოთ მერებთან დაკავშირებით. ეს წმინდა ფორმალური გადაწყვეტილება იყო, ფაქტობრივად რაიმე ფუნქციური დატვირთვა, ფუნქციური ცვლილებები ამ მიმართულებით არ მომხდარა, თან ეს ძალაში შედის თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ კონკრეტული სახელწოდება და რაიმე ისეთ სასიკეთო ცვლილებას, რაც პრაქტიკაში აისახება მოსახლეობას და მიმართებაში, ან მათი უფლებების კიდევ უფრო გაზრდაში და რეალური თვითმმართველობის მინიჭებაში
შემდგომში მუნიციპალიტეტებთან მიმართებაში ეს არ არის ამ კანდიდატურის. და დასასრულისკენ რომ წავიდეთ, თქვენი რეკომენდაციები ამ მრჩეველს ძალიან მოკლედ უთხრათ და დავასრულოთ გადაცემა. ხვალ თქვათ როდის მოგმართონ, რა შემთხვევაში უნდა მოგმართონ, შეძლების დაგვარად მოკლედ რომ აუხსნათ. მნიშვნელოვანია რომ ყველა მომრჩეველმა გაითავისოს თავისი საარჩევნო უფლება, ეს არ არის ვალდებულება, მაგრამ ყველამ უნდა მოვიხადოთ ჩვენი მოქალაქეობრივი უფლება და მივიდეთ უბანზე იმისათვის რომ გავაკეთოთ ჩვენი არჩევანი. ბუნებრივია ვისურვებდი მეტ აქტიურობას, რადგანაც ერთ ხმასაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გადამწყვეტი ფუნქცია და ყველა მხრიდან უნდა მოხდეს ამის გათავისება. უბანზე მისვლისას ამორჩეველმა უნდა იქონიოს პირადობის მოწმობა, აუცილებლად უნდა შეიმოწმოს მარკირება ხმის მიცემის წინ და პირადობის მოწმობის საფუძველზე რეგისტრაციის ადგილის მიხედვით, არა ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, უნდა მისცეს ხმა საარჩევნო უბანზე. მადლობა, რას დაამატებდით, ბატონო მალხას და დავასრულოთ. გადავდოთ ყველა ნიჰილიზმი და მივიდეთ საარჩევნო უბნებზე, იმიტომ რომ ხვალ უბრალოდ გვეცოდინება რომ ეს არის ჩვენს მიერ არჩეული პირი და პირები და ჩვენ გაცილებით მეტი შესაძლებლობა გვექნება რომ ჩვენს არჩეულ პირებს მოთხოვოთ იმ დანაპირების შესრულება რომელთაც აიხლაც უხვად გასცემენ. ამიტომ მე მგონია რომ თვითმმართველობის არჩევნებზე მისვლა არის აუცილებელი ისევე როგორც საპარლამენტო არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე და ეს ნიჰილიზმი და მაინც მნიშვნელოვანი არ არის ჩემი ხმა, ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ რომ ხშირად 2-3 ხმას გადაუწყვეტავს გარკვეული შედეგი ამათო უბანზე. ამიტომ მე მგონია რომ ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს და ნაკლები სურვილი აქვს ცოტა მეტი ის გამონახოს საკუთარ თავში და მივიდეს არჩევნებზე, იმიტომ რომ ეს მართლა ჩვენი მოვალეობა არის და ზოგადად დემოკრატია არჩევნების გარეშე არ მუშაობს. დიდი მადლობა თუ შეიძლება თუ კი იქნება რაიმე ფაქტები, რომელიც მნიშვნელოვნად ჩათვლის ამორჩეველი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აუცილებლად შეუძლიათ მიმართონ უბანზე მყოფ სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლებს, გარდა უბნის მოკლევადიანი დამკვირვებლებისა, ოლქებშიც იმოძრავებენ მობილური ჯგუფები, ასევე გვეყოლება დამკვირვებელი უშუალოდ საარჩევნო ოლქში და ვიმედოვნებთ რომ ერთად ყველა გარკვეულწილად შევიტანთ იმისათვის რომ ხვალ სამართლიანი და ობიექტური არჩევნები. ვიმედოვნებთ რომ არ იქნება ძირეული და მნიშვნელოვანი დათმობები. ასეთი იყო 20 ოქტომბრის წინასაარჩევნო ფორმატში ბოლო საზოგადოებრივი პოზიცია. ჩვენი სტუმრები იყვნენ სამართლიანი არჩევნების აჭარა გურიაფოთის ოფისების კოორდინატორი მადონა ბერიძე და საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს რეგიონული ოფისების კოორდინატორი მალხაზ ჭკადუა. ჩვენ არჩევნების შედეგების შეჯამებით ერთმანეთს კვირას ტრადიციულ დროს 21 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით. ნახვამდის.